ძალიან კარგ ფორმაში გძნობდი და ძალიან კარგი მომზადებული ვიყავი ამ შეჯიბრისთვის. და ვიცოდი რომ ამ შეჯიბრს მოიგებდი რა, ესე ვიყავ, ჩემ თავის მქონდა მომზადებული, ვიცოდი რომ მოიგებდი. მე კარგ ფორმაში ვიყავიო და დარწმუნებული ვიყავი რომ ამ ბრძოლას მოიგებდიო. ой, извини. Скажешь, я хороший формист, да, я знал, что он чемпион стал.